სააღდგომო შოპინგი საქართველოში ყოველწლიურად ვითარდება, თუმცა გაყიდვები ძირითადად საკვებ პროდუქციაზე, სააღდგომო დეკორაციებზე და სახლის აქსესუარებზე მოდის. ხოლო მაგალითად, როგორც BMG-იმ სხვადასხვა მაღაზიების წარმომადგენლებთან გაარკვია, სამოსი ამ პერიოდში ნაკლებად მოთხოვნადია. ჯიტექსში აღნიშნეს ის, რომ სააღდგომო დღეებში მათ მიერ შემოყვანილი ბრენდების სამოსზე მოთხოვნა უფრო ნაკლები იყო, ვიდრე მაგალითად სახლის დეკორაციებზე. შესაბამისად, კომპანიამ სააღდგომო დეკორზე დიდი აქცენტი გააკეთა. ჩვენ წინასწარ გავითვალისწინეთ მოსალოდნელი ტენდენცია და მომხმარებლების მომზადებულები დავხდით შესაბამისი მარაგებით, რაც თვლით, რომ საკმაოდ კარგად აისახა შედეგებზე. ყოველწლიურად სახლთგომო შოპინგის ტენდენცია უფრო და უფრო იმატებს. შესაბამისად, აი ამ გამოცდილებიდან და გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე, წელს გავითვალისწინეთ ეს მოთხოვნა. ICR Trade-ში განმარტეს, რომ სააღდგომო გაყიდვები პასიურია, რადგან რელიგიურ დღესასწაულზე სამოსის ინდუსტრიით დაინტერესებული მომხმარებლები ნაკლებად ყავთ. შესაბამისად, ბიზნესი სააღდგომო პერიოდზე დიდ მოლოდინებს არ ამყარებს. მიუხედავად ამისა, იქიდან გამომდინარე, რომ უქმეები არის, მომხმარებელს მაინც თავაზობთ აქციებს, გვაქვს შეთავაზებები თითქმის ყველა ბრენდში. რაც შეეხება ტენდენციას შარშანდელ წელთან მიმართებაში, ზოგადად პირველ კვარტალშიც გაუმჯობესებულია ჯამური სურათი და აპრილთან მიმართებაში, შაშანდელი წლის აპრილთან მიმართებაში თითქმის იგივე დინამიკა გვიჭირავს. სახლის აქსესუარებზე, ჭურჭელზე და სააღდგომო დეკორაციებზე მოთხოვნა იყო ლილო მოლში. კომპანიის თანადამფუძნებლის თქმით, რაც შეეხება ლილო შოპის მიმართულებას, სადაც გაყიდვები ონლაინ ხორციელდება, სადღესასწაულო პერიოდი ამ ნაწილში კომპანიისთვის ნაკლებად მომგებიანია. ონლაინ ბიზნესისთვის განსაკუთრებით ეს ნაწილი, სადაც ბევრი ასე რომ ვთქვათ შვებულებები და ასევე დასვენებებია, პირიქით არის რეალურად ხელს უშლის ასე რომ ვთქვათ გაყიდვებს, იმიტომ რომ ხალხის ინტერესი არ არის მაგ დროს ყიდვა ახალი რაღაცეების. BMG-სთან კომპანიებში აღნიშნავენ, რომ ზოგადად 2022 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 2023 წლის იგივე პერიოდში მცირე გაუმჯობესება გაყიდვებში შეინიშნება, თუმცა ახალი წლის დღესასწაულის გარდა სხვა დღესასწაულებზე გაყიდვები ნაკლებად მზარდია.